გამარჯობა, მე ნინო ვარ. ეს კი ხალხური მედიცინის YouTube არხია. დღეს შემოგთავაზებთ კიდევ ერთ ახალ ეპიზოდს. აი რატომ უნდა გქონდეთ კუპრის საპონი სახლში. გაიგეთ მისი სასარგებლო თვისებები შესახებ. Tu ფიქრობთ რომ აკნეს, ქერტლის, ან თმის ცვენის დასამარცხებლად, სხვადასხვა კოსმეტიკურ პროდუქტებსა და პროცედურებში რეგულარულად სოლიდური თანხის გადახდა აუცილებელი, ძალიან ცდებით. Დღეს მსურ შეგახსენოთ ერთი იაფი და ხელმისაწვდომი პროდუქტის შესახებ, რომელსაც აქტიურად იყენებდნენ ჩვენი დიდი ბებიები ამ სხვადასხვა და არაერთი პრობლემის სამკურნალოდ. Დიახ, საუბარია კუპრის საპონზე, რომლის შემადგენლობაშიც საერთოდ არ შედის საღებავები და სხვა მავნე ქიმიური დანამატები. Მისი სამკურნალო პოტენციალის შესახებ ფლობდნენ სრულ ინფორმაციას ჩვენი ბებიები. Თუმცა, რატომღაც დღესდღეობით ამ საოცარი პროდუქტის სასარგებლო თვისებების შესახებ ბევრს არაფერი სმენია. Კუპრის საპონი მზადდება არყის ხის ქერქისგან. Მისთვის დამახასიათებელია ნაკლებად სასიამოვნო სუნი და სპეციფიკური შავი შეფერილობა. იაფი ავიაბილეთები, ავია წერტილი G. რატომ უნდა გადავიდეთ კუპრის საპონზე? Პირველი, არაჩვეულებრივია სახის კანისთვის. Თუ აკნე, გამონაყარი ან კანის ანთება გაწუხებთ, აუცილებლად სცადეთ კუპრის საპონი. Რეგულარულად დაიბანეთ სახის კანი მისი გამოყენებით, რათა დაეჩქაროთ დაზიანებული უჯრედების აღდგენის პროცესი. Მოიშორეთ აკნე და ჩაახშეთ ანთება. Კუპრის საპონისათვის დამახასიათებელია ანტიბაქტერიული ძლიერი თვისებები და ის არიწევს ალერგიულ რეაქციას. Სწრაფად ამარცხებს ქერტლს. Კუპრის საპონი სტიმულირებს თავის კანზე გაჩენილი პატარა ბზარების შეხორცების პროცესს. Unicaluri sasargeblo komponentebis maghali shemtsvelobis kharzze is tsrafad umklavdeba kertls da saimedot gvitsavs momavalshi misi ganvitarebisgan. Garda amisa, autsilobod unda aghnishnot is faktits rom motsemuli produkti adzlierebs tmis dzierebs da segznoblad amtsirebs tmis tsvenas. Daibanit tavi am sapnit regularulad, rata tsarsulshi movitovot kertlisa da tmis tsvenis problema. Მესამე, კორნავს კანის დაავადებებს. Დერმატიტი, ეგზემა, ფსორიაზი, ეს ის დაავადებებია, რომელთა არსებობის შემთხვევაში კუპრის საპნის გამოყენებაა რეკომენდებული. Როგორც უკვე ვახსენეთ, მოცემული პროდუქტი სტიმულირებს კანის აღდგენა რეგენერაციის პროცესს და სისხლის მიდინებას კანის ზედა ფენებში. Ინტიმური ჰიგიენა. Კუპრის საპონი საიმედოდ გვიცავს სხვადასხვა ინფექციისგან, ვირუსებისა და სოკოებისგან. Რეგულარულად დაიბანეთ სხეულის ინტიმური ნაწილები ამ პროდუქტის გამოყენებით. Სწრაფად ახორცებს ჭრილობებს. Თუ რაიმე სახის ჭრილობა მიიღეთ, გახსოვდეთ, რომ კუპრის საპონი ერთ-ერთი საუკეთესო მადეზინფიცირებელი საშუალებაა. Გარდა ამისა, ის საგრძნობლად აჩქარებს ჭრილობის შეხორცების პროცესს. მე-6. გვიცავს ოფლისგან. Თუ ჭარბოფლიანობა თქვენთვის კარგად ნაცნობი პრობლემაა, კუპრის საპონი ამ შემთხვევაშიც აუცილებლად დაგეხმარებათ. Რეგულარულად დაიბანეთ იღლიები და ფეხები მისი გამოყენებით, რათა წარსულში მოიტოვოთ მოჭარბებული ოფლისა და უსიამოვნო სუნის პრობლემა. Ანადგურებს პარაზიტებს. Საკმაოდ ხშირია ბავშვებში ტილების გაჩენის პრობლემა. Თუ გსურთ უმკურნალოდ თქვენს პატარას ისე რომ საიმედოდ დაიცვათ ის ქიმიური პრეპარატების მავნე ზეგავლენისგან, აუცილებლად გამოიყენეთ კუპრის საპონი. Მერვე, სოკოვანი ინფექცია. Კუპრის საპონი არაჩვეულებრივი საშუალებაა სოკოვანი ინფექციის სამკურნალოდ და მისი პროფილაქტიკისთვის. Დღის განმავლობაში რამდენჯერმე კარგად დაიმუშავეთ კანის დაინფიცირებული მონაკვეთები კუპრის საპნით. Გაიჩერეთ კაფი 10-15 წუთით და შემდეგ ჩამოიბანეთ. ჩაიტარეთ ეს პროცედურა, რაც შეიძლება ხშირად. Აუცილებლად უნდა გამოიჩინოთ მოთმინება, რადგან სოკოვანი ინფექციის ბოლომდე სამკურნალოდ საკმაოდ დიდი დრო და რეგულარული პროცედურებია აუცილებელი.